მინდა რა დავიწყო ძალიან პატიოსანი ბიზნესი და რა. შარშან ეგეთ პატიოსნობა არ გეტყობოდათ ჩემო რაცი. არა, შარშან არაფერი არ მომხდარა, ეგ გაბაზრდა ეგ ამბავი? ხო, არა, შევიტანე ვაშლები და ეხლა დამირეკეს კიდე შემოიტანეო. ხუთი ვაშლიანი შევდივარ რა. რამე წესი არ არის ტრაქში რო გაუკეთო ეგეთ უკვე. არა. შეთანხმდებით? ჩემი შემახავაზე რომ ამბახარ ეხა ამ ოთხ ტურს. რა უნდა შემდგომ მივდივარ მეთქი ბიჭო, გორელების ვარ. რა უნდა გადამიხადო, ვაშლი მიმაქვს მაო. ექვსი ლარი მაქვს. არ მაინტერესებს. ჩემთან. ვიყურებდი ჩემს წინა ორ ადამიანს როგორ მოეხეც. ცოტა შემეშინდა თქვენ. გამარჯობა, როგორც იცით, ჩვენს არხზე ბევრ სამაგიო თამაშს გაცნობთ ხოლმე და დღეს ვითამაშებთ ისეთ თამაშს, სადაც ბევრი ტყუილია საჭირო და შესაბამისად, ზუსტად მაგიტომ მოვიწვიეთ საეჭვო კაცი და აჩი და დღეს ვითამაშებთ თამაშს, რომელშიც გავიგებთ ვის უფრო კარგი ტყუილის უნარი აქვს და ვინ იქნება უკეთესი ნოტინგემის შერიფი. ნოტინგემის შერიფში 3-დან 5 მოთამაშემდე თამაშობს. მოთამაშეების მიზანია, რაც შეიძლება მაღალი ღირებულების პროდუქტები შეიტანონ ქალაქ ნოტინგემში. თითოეულ რაუნდში სამი მოთამაშე ვაჭარია, ხოლო ერთი მოთამაშე კი შერიფი. ვაჭრები კონვერტში ათავსებენ საქონელს და ეუბნებიან შერიფს, თუ რომელი ლეგალური საქონელია კონვერტში. შერიფს შეუძლია ენდოს ვაჭარს და შეუშვას ის ქალაქში, ან შეამოწმოს კონვერტი იმ ეჭვით, რომ იქ შეიძლება რამე არალეგალური იდოს. ვაჭარს თავის მხრივ შეუძლია ნებისმიერი ფორმით მოისყიდოს შერიფი და დაარწმუნოს, რომ კონვერტი არ გახსნას. მაგრამ თუ შერიფი გახსნის კონვერტს და გამოიჭერს მოთამაშეს არალეგალური პროდუქტის შეტანაში, მოთამაშე ჯარიმდება და კარგავს ამ პროდუქტებს ხოლო თუ ის არ იტყუებოდა, მაშინ ჯარიმდება შერიფი. და ბოლოს იგებს ის, ვისაც ყველაზე მეტი ღირებულების პროდუქტი ექნება ქალაქში შეტანილი. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ ნოტინგემის შერიფს, სადაც ერთმანეთს ძალიან ბევრ რამეს მოვატყუებთ. სტუმრები გვყავს ეს მახანა და აჩი. ეს თქვენ. დიახ. მადლობა რომ მოხვედრით. წინა თამაშში ვითამაშეთ, უკვე დაიდებოდა ვიდეო. ძალიან გასწორა. და გასწორა, მაგრამ მახარა ვერ მოიგო და ცოტა გაბრაზებულია. მაგრამ მოტივაცია ახლა გვაქვს, რომ ვინც მოიგებს ახლა ამ თამაშს, ვჩუქნით BG Era Games-ისგან ქართულ სამაგიდო თამაშ შენ რომ მოიგო? მოიგო დავიტოვებ და შემდეგ სტუმარი თუ მომიგებს. აი თქვენ რო გაქვთ ხო იცი მონეტა, ეგ ამბავი. და ასევე მადლობა პოდკასტ არეას, სადაც ვიწერთ ამ ყველაფერს და მადლობა არომას, რომლისგანაც სტუმრებს გადაეცემათ ავტოპარფიუმები. გორგასალი მიგვაქვს. ნახოთ, ერთ-ერთს თუ მოიგებთ. დავიწყოთ პირველად ჩვენი შერიფი არის მახარა. დიახ, ისე. და ჩვენ ვიწყებთ თამაშს. პირველია როინი, რომელიც მივა. აღო, შეგიძლია ერთიდან ხუთამდე ბარათი გამოცვალო ხელში რაც არ გინდა რომ გქონდეს. ნე, ყველა წრეზე? მე არ გაქვს ბარათი ხო? მაქვს, ხო, შეგიძლია რაც არ გინდა და ჯერჯერობით არ გამოვცლი. არ გამოცლი? არა. მე მაგალითად გავიღეთ ჩვენ. ამას ვდებ. ორი წრე რო შევცვალ შეიძლება. ორი რო დავდო შენ შეიძლება? მაინც შერიფი ხარ აზრი არ აქვს. ორი რო დავდო და ავიღო. ხო, ხო, მანდ დადებ, დადე, ან აქედან აქეთ. აღებაც აქედან. ამოვატრიალო? აღება შეგიძლია აქედანაც, აქედანაც, აქედანაც. დადებაც ნებისმიერ. ამოვატრიალო. ხო, კი. უნდა დაინახო რა დადე. ყველი და ვაშლი დაიკიდე. შეგიძლია აქედან აიღო, შეგიძლია მაქედან აიღო. აა, ნებისმიერი? არა, ზემოდან. არა, მაშინ არა. მაშინ აქედან აიღე ყველა. კარგი. ბატონო როი, ჩადე, რაც კი კი, ჩავდე, გაქვს. ყველა ერთიანი უნდა იყოს, თუ ლეგალურად იყოს. კი, კი. მოკლედ მე გადავწყვიტე, ხო. გამარჯობა, აქ სალამი ეს ბატონო შერიფო. დამაგებელია ჩვენთან რა, არ მუშაობს. საზღვარზე მე ვდგივარ. მოკლედ, დიახ, თქვენი სახელი? ჩემი სახელი არის როინი. როინი, გამარჯობა. რატომ მოხვედრით ჩვენ სოფელში? გავიგე რომ თქვენთან რაღაც ნაკლები გადასახადებია დაწესებული და მინდა რომ პური ვაწარმოო თქვენ სოფელში რა. საკმაოდ მისაღებ ფასებში. რა ფასად? რამდენ შეკელად? რავი, ორი პური შემიძლია შემოვიღო. რა, არ ნახე, შენ გინდა რომ ჩვენთან აწარმოო ბიზნესი და რავი, ფასი არის რავი. არა, არა, არა. როი, შენ ძალიან თავიდან შემიძლია ცოტა რა გაქვს, რომ პირდაპირ გადავიდე. ორი პურის ბარათი მაქვს ეხლა შემოსაწარმოო. და რას თავაზობთ? რა უნდა შემოვთავაზო? შემოგთავაზებ ხუთ მონეტას ორ პურთან ერთად. რომ შეგატანინო? ხო, რა თავიდან ხუთი და მერე შეიძლება 15-ც, ანუ თავიდან ესეთი დავიწყოთ. ჩვენზე ალბათ ისე ჩვენი სოფელი ძალიან წმინდაა და თუ ჩესნი ადამიანი ხარ და გულწრფელი, ფული საერთოდ არ არის საჭირო. ანუ თავიდან როცა შევდივარ როი, რატომ თავაზობ? არა, თავიდან როცა შევდივარ. აქ არის ხუთივე პური? ამას დავაგასებ. არა, ორი პურია, ხუთი არა, ოთხი ბარათი მაქვს ხელში. ხო, ორი პური აქვს. ორი პური შეიტანე? ეხლა პურზე რავი, ხო. და ხუთს გაძლევს თუ არ შემოცვევ. ხუთს ჩუქნით რა, იმიტომ რომ პირველად შემოვიდე. ძალიან საეჭვო ხარ, შევამოწმე. კეთილგანწყობა. არ ენდობი? შეგიძლიათ შევამოწმოთ? როი, ნიზახი რომ შევამოწმო? კი ბატონო. ეგეთი გულწრფელი ხარ? ძალიან. მე შენ გულწრფელობაში ეჭვი არ მეყარება, როი, მაგრამ სამსახური მაქვს ესეც. შენ ფული არ მიგაქვს? არა, ფული არ მიმაქვს. გახსენი? ღმერთმა ქნასო ორი პური იყოს. ოი! სამწუხაროდ. კონტრაბანდა მიქონდა რა. როი, ეს რა არის? ანუ არბალეტი შეგქონდა 9 ცალი და ღვინო 7 ცალი, ანუ სად მეაქ ბოზთა შეკრების ადგილი აწერი რა? არა, ხო? ვერ შევაპარე ასე. მოდი ჯერ რო არ უნდა გადავხადო მახალა. როიმ, მომეცი ის ხუთი უკან დაჯდე და 8 მომეცი. ორი რო დამიბრუნოთ. ორი დაგიბრუნ, არ ახარ გიცი, მაგრამ თამაში წესებიდან გამომდინარე. შეგიძლია აქეთ დადო ან იქეთ დადო. რთული აღმოჩნდა პირველ რიგში. ორივე ერთად უნდა დავდო? რა სხვაობა? ყველი აქ შეიძლება ვიღაცა ყველი უნდადეს რა. აი, აღარ უნდა. ოკეი, ოკეი, კარგი. ერთი ეხლა შევივსო ბარათები თუ გქონდეს ოთხი. ხა შევივსე. გადავიდე? გამარჯობა, მე ვარ დამწყები ფერმერი. არ გეტყობა. აი ხა ვიწყებ და მაგიტო რა. ხუთი აქ არის ორი ქათამი. ორი ქათამი. ორი ქათამი, რომელიც აი ჯერ ერთით დავიწყე, ეხლა მეორედ შევიძინე, მინდა რომ გავფართოვდე თქვენ თვითონ სხვა შორის აგებთ სხვანაირი ვიზუალი. და თუ შეიძლება რომ მომცეთ ეს შესაძლებლობა თქვენ ქალაქში, რომ არა, თან ახლა სავთავაზო. არა, მე ვერ მივხვდი რა მომენტში შემომათავაზებინა, უხერხული სიტუაცია რო არ ყოფილიყო რა. რამდენ როგორ ხართ? გამარჯობა. გამარჯობა. 10, ვახში. 10 ბიჭო რა, ბიჭო მე გიხდი, მე გიხდი, მოიცა. არა, არა, ბოდიში. არა, შემთხვევით რა. ვეც, ვეც, 10 ბევრია? მე გიხდი 2-ს. რაც არ უნდა იყოს 10-ზე მეტი ექნება, აი მაგას ვიძახი. ორი ცალი აუ, ორი ცალი არა, ბევრია ბიჭო რა. არა, არა. სხვა თუ გინდა. არა, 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 შემოთავაზება მე არ ხართ კაცო. ხო, მაგრამ იმას აღარ გამოართვი. არა, ეს ხელი რომ მოკიდა იმას. თქვენ რატო იღებთ? კეთილი სურველი. კეთილი სურველი არა. ანუ 10 იმდენი მოხდა ეს ქთამის სახება მაწყობს. არა, რამდენი არის როისგან? 8. 8, ხო? ანუ ყველა ვარიანტს გაწყობს. ხო, ანუ ნუ ან იმასაც შევაწყობთ ახლა რაღაც. გავიგე, მაგრამ რა ორი ცალი შეგაქვს, ხო? უყურე, იმას ორი ცალი შეგქონდეს 16-ია. ხვდები? რაღაც ორი არბალეტი შეგაქვს? ხო, პირობითად რა, თუ არალეგალური მაგრამ მიხდის უფრო ნაკლებს, ხო ოთხს? იასნა, კი. არ გინდა მე მგონი, არ გაწყობს. შეიტანე რაც შეგაქვს. აა რა ხდება ეხლა? გადააშ მუშალე და თუ კონტრაბანდა დადე არ გადმოვატიალო, დანარჩენი გამოვატიალო. კონტრაბანდა არ გადმოვატიალო? ხო. ყველა კონტრაბანდა? გადაო ბიჭო. მე მიღი რა. რა ვიცი, არ ვიცი. რა არ ვიცი რა მნიშვნელობა აქვს. ხო, შენ შეიძლება. მეც მიღი რა. ანუ იდეალური ის მოხდა რა. შენ ახლა 8-ს გადამიხდიდი მაქსიმუმ, გაიგე? მაგრამ რას ვთქვი გადაგიტ? აა ხო, ჯარიმაში. 10 მიღი რა. ყველაზე ახიდია მეც პლუსში წავედი. სოფელში არ შეიძლება სულ ყველაზე მიღა. დავაი. აუ ბავშვია აქვე, მოკლედ მე მახარ, ბატონო მახარ, ეგ ეძახიან როგორც გავიგე ამ სოფელში. ძალიან ისეთი კაცი. ძალიან მლიქველობით და ისეთი კაცი ერთში არ შეგემარებაო მის დაქცევებში. დიახ, დიახ, ეს რა არის? ეგ ეგ მეორე საპარები? ჩემია. აქ მაქვს, გავიხსენე რა მაქვს დამოვიდე. ანუ ორი ცალი ყუთით მოხვედი. როგორი ბლეფია. ორი ვაშლი მაქვს. აა, ეგრევე გეტყობა რომ ვაშლი. მაგრამ შენ გოლი გამოვიტანე. გოლში ნახე ეს ვაშლი. გოლში ვაშლი სად? თუ არ იცი შეამოწმეთ, მაგრამ ორი ვაშლია და არა არ ვიხდი არაფერს, ანუ ყანონს არ ვარღვევ, რატო უნდა გადავიხადო ფული? ნუ მომესმა რა. ვერ გავიგე. კანონს ანუ მართლა ვერ გავიგე. არა, კანონს არ ვარღვევ, ამიტომ რატო უნდა გადავიხადო, ჩვეულებრივ მარტივად ორი ვაშლი მაქვს და მაქვს უფლება როგორც ვიცი. მე მგონი ამ ქალაქში ეგრე არ ხდება. გულწრფელი. მოდი, თუ ეგეთი გულწრფელი ხარ, მე ამას შევამოწმებ ეხლა. არ შეამოწმებ. და მე გადავიხდი. არ შეამ არ ღირს. წააგებ ტყუილად ანუ. აუ როგორი ბლეფია. მაშინ შეიტანე. შევიტან ხო? არა, არა, რა უნდა შეიტანე. ამოწმებ? მე მინდა რომ შენ რო გულწრფელი ხარ, ხალხს დაუმტკიცო რომ ეს ფული უკან მოგცე. კი. და მინდა რომ მაგალითი იყო ეს, იყოს ეს 4 ხო? ოთხს იხდი ხო? კი ბატონო, ერთიანი მომეცი აი, აი mind game-ი იყო. ხო. არა, აი პატიას. ეხლა თქვენ გამოვაჩვენეთ, თქვენთვის რომ მაგალითი იყო. ორი ვაშლი მაქვს და დავიდებ, ფული მახარ, აი გავაკეთე. იმის შემოტანა მინდა ყველა ერთად იგივე არის. ვიმატეთ ხო კარტს? ეხლა ვიმატეთ ყველა შევისვათ კარტები. ეხლა ვინ არის შერიფი? რო ვინე შერიფი? ეხლა აბა მოდით. ძველი წყერები დაივიწყე. არა, ისეთი რაღაცები შეგქონდა. კიდე ორი წელი ვითამაშებთ. არბალეტი და ესე მეგობრებო, ორი წელს ვითამაშებთ და ეგ არის რა. ხო. ორ წელზე ხა მე ამ კონტრაბანდა არ ადმინა ხო მე ხო პატიოსანი კაცი ვარ. აქედან ავიღებ ვაშლს და აქედან რაღაცა მოვა. მე მივდივარ? ჯერ მიდის რაჩი, შენ ბოლოს. აა, აბა რაჩი მოდი. გემახსოვრებათ ალბათ მე ვარ ვაშლები შენ მაქვს, კარგია. ქათმების ფერმერი. აი მინდა რომ დავიწყო. შენ რა ამ ქათმების შეჩემა. მინდა რომ დავიწყო ძალიან პატიოსანი ბიზნესი და ორი ქათამი შემყავს რა. შარშან ეგეთ პატიოსნობა არ გეტყობოდა ჩემო რაჩი. არა, შარშან არაფერი არ მომხდარა. ეგ გაბაზრდა ეგ ამბავი? ქათმის ბიზნესი. გაბაზრდა? ალო, მე ვარ, ეგ არის, ეგ არის. იმადაც ხო ვერ გავიგე. კამერებში ვნახე. სოფელში ხო ნახე ასე აგიდებს. გაირკვა ეგ საბოლოოდ? კი. ხო, გაირკვა, რომ იცი რა, ეს პერიოდი იყო უბრალოდ რომ მჭირდებოდა, ბავშვი იყო ალბათ და კონტრაბასი, მაგრამ ეხა მართლა ორი ქათამი არის. მართლა ორი ქათამი არ ვიცი. შეგყავს და რამე კი, კი. რო გადავიხადოთ რამე. იცი რა, ორი ქათამი არის უბრალოდ. ისე ვერ შეგატანიებ მეც ქათმის ბიზნესში ვარ. ანუ რაღაც უნდა გადამიხადოთ ეხა მეც ხომ შეერი ვარ. წინაზე ძალიან თუ ერთი ქათამი და ერთი ის არის. ხო. რომც გადამუწევს, ის ერთი ქათამი მაინც შეგაქვს, რომ ეს სწორად შეგქონდა, რო კონტრაბანდის გამო იჯერ. არა, ორივე არის ქათამი. მე მჯერა რა. ანუ ფულს არ თავაზობ. იცი რა, აი ფიზიკურად არ მაქვს. ერთი შეკელი მიეცი, ბიჭო. ეს ვალი მაქვს. კარგი, მაშინ წინა საბაჟოსი და მაშინ მე გადავამოწმებ მაინც. ყველა გადამოწმებ. ქათმები არის. რომ რადგან ფული რო გადაგეხადა შეგიშვებდი ერთ ქოინადაც შეგიშვებდი. მართლა ქათმები არის. მართლა ქათმები შეყავდათ თურმე. აა არ ჯერათ. აა კარგია. ეს ქათმები და გამოისწორა მე უნდა გადამხადო ოთხი არა? კი. ქათმის გვერდზე აი. აი ეგ. გვერდზე? ერთი რო დამიბრუნოთ რა. აა რა გინდოდა? გაფურდაო. მოძადი რა. მე ძალიან ზარალს ეს მაგარი ცუდი ის არის, ბიჭო, სმენა. ძალიან ცუდი სმენა. რა შესაშავდე? მერე აიღე ძმაო და მიხედე რა. შენ ქისას მიხედე. მე ხო წეღან არ მოვიტყვი. ეგ საერთოდ არ მოდი აბა ერთი წეღან არ მოვიტყვები. და რა მიგა? სამი ყვერილი მაქვს ეხლა. სამი გა? სამი ყვერი? კი, ვაშლი ხო დავიტანე. სამი ყველი ეხლა ვაშლი. აა, ყველი. ბიზნესებს ძალიან იცვლი. ვაშლი და ყველი. ხო, სამი ყველი მე მინდა რომ ესეთი ყველა სფეროში გავიტანო. ეხლა რომ გითხრას რომ შეგატანო, შეგაქვს შოვება, ხო? სულ სამი წითელი იყოს. ამ ყველით რისი წარმოება გინდა? პროსტო ჭამო უნდა, იმიტომ რომ ის არის. სკრიპტით არ არის ეს ყველი და სამივე უნდა ჭამო? მე ჭამო რა. ეხლა უწევს იცი რა, სამივე არ მაგ შეიძლება გადავხადო ფული და შეამოწმოს, არა ის ერთი წამით და ფულს არ ვთამაზობ კიდე? არა. მაშინ შევამოწმებ. ანუ მაგალითად. რამდენს? აა ოპა! ეხლა გვიანია. რამდენ? 9. აუ რაღაც საშინელებაშია. შვიდს გადაგიხდი. 11. შეამოწმე. არ არსებობს. ყველი მართლა ყველი იყოს. არა. არა! კაი. ორი ყველი და რა ქონდა, რა შეგქონდა ეს რა არის? ეს რაღაცა საწამლავი რა. საწამლავი შეგქონდა. კაი, მოკლედ ორი ყველი სიმართლე ვთქვი, ამიტომ შევიყვანეთ. შენ გადამიხადე ჯარიმა. ვიხდი ჯარიმას 4-ს, გაზრდები 7-ს მო. მე რა ვიცოდი მანდ რა იყო. პრობლემების გარეშე. ერთ დამიბუნე რა. ერთ დამიბუნე. აა აუ დიდი ბიზნესმენი მომიყვა ეხლა. აუ მაჩვენს, რაო. ჩვენ შევალთ საჩვეულოებრივად. არც შერდება ამას. ჩვენ რა მე ვარ. აბა რა მაინც რა მოგაქვს? ქათმები შემაქვს ოთხი ცალი. ოთხი ცალი. ოთხი? იცი რა, ამ სოფელში უკვე ქათმები აღარ შეიყვანე. ოთხი ქათამია და ერთს ვაგდებ ზევიდან. რა. იქნება რამე ერთი ძალიან ცოტა. იქნება რა ოთხი. მოგიწევს მოხდა. 2.25 ერთი ქათმისთვის ძალიან ცოტა. მე ეს იმიტომ რომ პროსტა ცივი რამე იყიდო დავინე რომ არ მოკვდებ მთელი დღე რიგში რო ხართ რა. მაშინ რადგან ეს წინა ორი გადავამოწმე, ტრადიციას არ არა, ამასაც გადავამოწმე. თუ ფულს აძლევ. არა, რატო აძლევს? შენ გონია ოთხი ქათამი და ოთხი ქათამი. ოთხი ქათამი? რატო არა? ოთხი ქათამი. არა, შანსი არა. ამას ავიღებ. შანსი ნო. ერთი ქათამი, ორი ქათამი. მართლა ოთხი ქათამი. ხო გითხარ ბიჭო რა. არ ველოდი. არა მე ხე პროსტა ოთხი ძალიან ბევრია რა, ეხა დავიჯერები რა. ოთხი ქათამი და უნდა გადავხადო ოთხი? ორი, ოთხი, ექვსი, რვა უნდა გადავხადო. რა მოიტანა რა ოთხი უნდა გადამიხადო. და მახლა დაზინაურდა ქათმების ბიზნესში გადახდა. ორი რო დამიბრუნო ორი დაგიბრუნო, გეკუთვნის რო. ვა ძალიან ცუდად მიდის ჩემი საქმე. რანაირი შერიფი იყო ბიჭო? ცუდი შერიფი გაუმაზე მე მე გადამიცვა. კაი. მე კარტს არ ვიღებ. შენ არ კარტს ჩვენ ეს ეხლა მე ვცვლი, ხო? ანუ ხო ვიმატებ? კი იმატებ, ექვსამდე ახვიდე. ექვსამდე ადი და მერე შეგიძლია რამდენიც გინდა იმდენს გადასვლა. მოკლედ უყურე? ვინ მოდის პირველი შენთან? მე მოვალ, მაგრამ ეს ამ ორს გადავაგდებ და ერთი, ო კარგი კონტრაბანდა. არა შევიტანო, დამიჯერე და ჩამომახრჩობ. არ გამოცვალე? ბიჭო, აი ხა ვფიქრობ, რომ ხო არ წავიპოვე ცოტა მეთქი რა. და ეგრევე ხო უთხრა აშკოს, რომ ხუთი ღვინო შემაქვს. და აჰა 20 რა. აა ეს ვარიანტია. დავაი. ვისი ჯერია? გულწრფელად არა შევცვლი, იმიტომ რომ არ პირველი ხო მიდის ხო? აჩი ეგეთი საინტერესო შესაძლებლობა მაქვს შენთან რა. გისმენ. აჩი ეგეთი რაღაცა რა. კონტრაბანდა ხვდები. აქ მე მაქვს ოთხი ვაშლი. ოთხი ვაშლი? კი. თუ არ ჯერა, რომ ოთხი ვაშლია. და თუ რამე კონტრაბანდა მაქვს, იმ ერთ კონტრაბანდას მოგცემ. შენ წაიღე. რაც კონტრაბანდა არის, ის ჩემი გახდება? ერთ კონტრაბანდა თუ ერთზე მეტია დავიტოვებ. თუ ერთი კონტრაბანდაა შენ გინდ, ძალიან ჩახლარს. ერთ უნდა გაძლევ, აი ერთში რომელიც გინდა. შეიძლება ცხრა იყოს. ან ცხრა შეიძლება იყოს ერთი. ძალიან ცუდ, ცუდ, ანუ შეატანებ საშინელებას. აი, მე მაქვს ესეთი კონტრშემოთავაზება. კონტრაბანდა რაც იქნება, დავიტოვებ ყველას. ფული გადამიხადე. ხუთს მოგცემ. შეუმოწმე ბიჭო, უფრო მეც გადაგიხდის კონტრაბანდა, შეუმოწმე. მე ვიტოვებ. არა, კონტრაბანდა ჯამში შეიძლება იყოს. რა ერთი თო? ვიცი ხო. ხუთს გაძლევ. ეგეთაც გეტყვი. შემოთავაზებს. ცხრიანი კონტრაბანდა არის შიგნით და იმ ცხრას მოგცემ. არა, ცხრიანი და? ცხრიანი და ერთსაც მოგცემ. 10. არა. აუ რა შეაქვს? ერთი ცხრიანი კონტრაბანდა. შენ შემა მთელი სიგარეტები და ისინი შეა. მეორე რამდენი კონტრაბანდა არის? მეორე შვიდიანი მგონი. უცბად გეუბნები. ცხრიანი და შვიდიანი. და დანარჩენი ორი ვაშლია. ორი ვაშლია. კი. მოგცემ სამს და ის ცხრიანიც აიღე. ორივეს გაწყობს. ბიჭო, გატყუებს. ეს რაღაც გეტყვი. შენ ოთხი ვაშლი იყოს. გატყუე! ოთხი ვაშლი თუ არ შენია ყველა? ხო და შენ გაჯარიმდები. ოთხი ვაშლი არ მგონია. ოთხი ვაშლი არ იქნება არც თვალიანში. ოთხი შეუძლებელია, მარტო მე შემიძლია. ბიჭო, მე ბიზნესმენი. მე მაშინ ბიზნესი მაქვს და ამიტომ არ გამიჭირდება ხო იცი? არა, ოთხი ვაშლი გადიხარდებოდა ბიზნესი, მართლა ფიზიკურად. მაგრამ გამომყვებოდი მაგ ორივე კონტრაბანდაზე, ჩემ კონტრშეთავაზებაზე, რომ ოთხივე ვაშლივე ყოფილიყო რა. შეიძლება. დამიმატე ორი ქულა და შენ დაუმატე და შემოწმე. შენ დაუმატ, სხვა თვალმა დაუმატეთ და შეამოწმოს. არა, ხო, ვიცი შენ ახლა რანაირად გამოდის მაშინ? ხო და ეხლა არა, ისინი გაგემატებიან რომ შეამოწმო რა. რვას იღებ რა. თუ ორი კონტრაბანდა ეხლა რვას. არა და მეტი არის. მე ეს იმ წინადებაზე არ მომყვები. შენი შემოთავაზება რაც იყო, აქ რაც დევს ის ცხრიანი მე მრჩება. რიგში ვართ და ორი ცალი დამიმატე და ვსო, დანარჩენი შენია. ხუთი იყოს ახლა? ხო. დავაი. დავაი, всё. შევთანხმდით? დავაი, გახსნა. არ ამოწმებ. არა, შეიძლება მომეცი. რატო შეატანე? არა, თუ მართლა მაქვს ცხრიანი კონტრაბანდა, ვიცი. წესია და მაქვს და მოგეცი. всё. და შვიდიანი დაიტოვა. არა, კაი იყო. და ორი ვაშლი მაქვს მოვიდე. ეს ეს იყო მგონი ორივეს მოგებიანი, კი, ნამდვილად. ამოატრიალა, ხო? ანუ ბიჭო, ტიპი არ გაწყობთ. აუმარჯოს, მე ვარ ეს ქართული ვერ შევიტანე, რომ შეხა დამირეკე. ნაცნობი პირის სახე გაქვს. პური შემაქვს ოთხი ცალი რა. ოთხი პური? ოთხი ქათამს უნდა ოთხი პური. და უნდა შევიტანო სუფრაზე მიმდევარ, გავიარო? არა. არაფერს არ გიხდი. არაფერს არ მიხდი? არა. მე გავატარებ. ოთხი პური შევიტანო? ერთი წამი, ერთი წამი. შევდივარ, შევედი. ოთხი პური? ოთხი პური მაქვს და მივდივარ, შევიდე? ეხლა რომ შევატარო, გამოდის რომ თუ ოთხი პურია, რჩება მაგას ოთხი პური? თუ გავატარე, რაც არის ყველაფერი რჩება. კაი, всё. და თუ არ არის ოთხი პური? თუ გავატარე და არ არის ოთხი პური? შეიტანს? წავედი, ოთხი პური მიმაქვს. შევედი? პურში უნდა დავწინაურდე ბიზნეს მონოპოლისტი ვარ. ძალიან, ისედაც ჩემია. აა და პური ჩემია, წადი შენ კარგი. შევდივარ ეხა. არა, არა, არა. ოთხი პური? რა, არა, შევდივარ. ოთხი პური? შენ ფული გაგეცა შენ თუ მაგას მართლა ოთხი პური აქვს. ხო და მე მგონია რომ ოთხი პური აქვს რა. მაშინ შეიძლება თუ შევუმოწმებ, მაშინ არ აქვს. მე მგონია რომ არ აქვს. მე მგონია რომ აქვს. ორჯერ ზედზედ მოიტყუებოდა ეგრე და არ ამოწმებს არაფერს. აჰა. დამამცირებელი ერთი შეკელი. დამამცირებელი. რამე წესი არ არის ტრაქში რო გაუკეთო ეგ ოთხი პური. არა. შეთანხმდებით? ჩემი შემოთავაზება მართლა ეხა ამ ოთხ პურს დავა ბარგეტებს. მე მჯერა რომ აქ არის ოთხი პური. всё, შევედი. ეს პური წაიღე, შევედი. აუ გახსენე. რაზე? თუ კონტრაბანდა გაქვს ჩუმად დადე ახლა, არა გვაჩვენო, თუ არ გვაქვს გადმოატარე. ყველა კონტრაბანდა იყოს, ისე გავგიჟდე. არ არსებობს. ღვინო და არბალეტები. არა. ოთხივე ყველა ბიჭო. ღმერთო ჩემო. ეს მე მრჩება ხო? არა, აა ოთხი პური იყო. უფ! აუ ჩემ. ოთხი პური იყო, კაი. რა ოთხი ხულები ხო მემატება? კი. ცოტაა მაგის არა. არა, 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 იმიტომ რომ 12 ქულა ხო არ და პლუს თუ პირველი იქნები. პირველზე ყველაზე 15 კიდევ ემატება. პურები შემაგიჟივე. ხო იცი კონტრაბანდა მე მაქვს ხო ყველაზე მეტი. აა ძალიან. კონტრაბანდაში არ იწერება. კაი, რო მოკლედ, ჩემი დროა. ანუ სოფელში არის ქათამი, ხო. არის პური ხო. და შემაქვს ხუთი ყველი. კაი ეხა რა სიგიჟეს მეუბნები. ხუთი ყველი რა. ანუ ყველის ბიზნესი და ყველი ვისი შვილი ხარ? ხუთი. მე არ ვიყო თუ არა სოფელს უნდა აა თუ რა და ხუთი ყველი პროსტა ესე მინდა რომ შეიტანო. ნუ რა რამდენი რამდენად გიღის რომ შემოტანილი. ან სამი ხუთი ყველი სამის სანაცვლო? კაი, ხუთი ყველი, ხუთი ყველი და ოთხი ქულა. იმიტომ თითო მაქვს რა მონეტები. მოდი აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ რა. ხო. იქ ვხედავ შენთან ორ ხუთიანს. ხო. ორ ცალს დაგიბრუნებ და ორი ხუთიანი დადე და შეიტანე. ანუ რვა. ანუ ორ ცალს მაძლევ? ხო, ორი ცალი ხუთიანი დადე და შეიტანე. რა, ამდენ დღე იხადოს? ის მიაქვს. აა. არა, არ მიაქვს. რა რა ხდება? არ ვიცი, მაგრამ ეს შევიტანე. ყველა შემოთავაზა. ხო, მე არა ვიცი. რა იყო? ყველა კონტრაბანდა იყო? ხო. რა გააკეთე შეჩიმა? ბიჭო, მე ვდიდრდები. მე ვცვლი ორ კარტს. ერთი ყველი არის, მე ყველა პროჭოლ და. ხო, არა გადამოწმე ხო შენ? არა, არა გადამოწმე. არა, არა ფული ორი ქათამი ყოფილა. არა, იმას ვერ გავაკეთე ფული ერთი იმა. მოვიდე? მოდი. გაუმარჯოს. გამარჯობა. ვაშლები პური ისე ქათამი და პურები მაქვს შეტანილი. შევდივარ, შევიდე, ჩვეულებრივად. რაში გაქვს? რა ვთქვი, ხუთი ცალი ვაშლი უნდა შევიტანო, კაცო. ხუთი ვაშლი? ხო. ხუთი ვაშლი. გავზარდი, ოთხი შემქონდა პარტიები კარგა მიდის. ხოდია, ეხა ხუთი უნდა შევიტანო. შანსი არა. როგორ არა მაქვს შანსი? შანსი არა. უნდა შენი სახელი ძმა ახალი ხარ. ვახტანგი. ვახტანგ, შენ არ ვიცი. შენ უფროს დაურეკე და კითხე მახ არა მოვიდაო ვაშლები აქო. სად ნახე ვაშლი? თქვენ გოლში არ ცხოვრობთ. არა, ხო და იქიდან რომ მაქვს. ხუთი ვაშლი შემაქვს რა. შესნი კაცი ვარ, არაფერი არ მომიტყუებია, ეხლაც არაფერს არ ვიტყუები. და არა მადლობა არაფერს. დამამცირებელი ერთი შეგვაქვს. არ ჯერ რა. ზონაძეს თავზე ვაჯვავ, შენ. ბიჭო. რას ქვია არ თუ დამიმატებთ რამე შევამოწმებ. მე აღარ მაქვს დასამატებელია. დამამცირებელი. ჩემგანაც. წავიდე, ჯიგერი ხარ? შევიდე? არა ბიჭო, არ შეატარინო რა. ამოწმე? ამოწმებ. მე თვითონ არაფერი ჩადობ რა. არაფერი ჩადობ. ვაშლი, ვაშლი. რა არა? ხუთი ვაშლია ბიჭო. რა სიწახე. ო ესე. და ბიჭო რაღაცას მაიმუნობს ის იქიდან უყურებ რო იღებს იქიდან. და მაშინ მაშინ ეს ბიზნესში გამასწროს უნდა ჩემ. არა, გაგასწროს უნდა რა, გაგასწარ. აბა შენ რამდენი შეაგროვე? ხუთი როგორ შეაგროვე? თან მახარას არც ერთი კონტრაბანდა არ აქვს, არ ნახე? ა პატიოსანი კაცია რა. ერთხელ ისეთ შევიტან. რა ვინც გამომიწერს, ის მოიგებს. ვიღებ. აა. მე უნდა ხო, მე გთავაზობ. მანამდე რო ვაგო შეიძლება? კი. შემაქვს ორი ყველი და და ორი კონტრაბანდა. დიახ. აქედან ერთ-ერთი შეგიძლია დაიტოვო კონტრაბანდა. ნებისმიერი. ხო, აი იქ რომელიც გინდა. ორი ყველი. ყველის ბიზნესი ჩემია. ორი ყველი, ორი კონტრაბანდა, ერთს დავიტოვებ. ან შემიძლია შემოგთავაზო სამი და კონტრაბანდა არ დაგიტოვო. არა. ამჯერად. ამოწმებ? ამოწმებ. მიდი. კონტრაბანდა თუ არის მაწყობს. კარგია. ორი ყველი შეიტანე და რვა გადამიხადე. ხო გითხარი შენ მაქვს ორი კონტრაბანდა, ორი ყველი მეთქი. ოპა, ოპა, შემომოწმე. შეამოწმე. ხო. რა გადაგიხადო? რვა, ხო. ოციანი დამიშალე. გადაგიშალო შენ ოციანი. ოციანს მარტო მახარას პული თუ გამითავაზო, შემა ურჩი თამაშს? არა, გაპატიებთ. არა, ვის ეს? კარგი, ეს ერთი, კარგი, ეს ამას ავიზარალე მაგრად. ახლა ამოვედი იმ ზარალს. პატარა ბიზნესმენი ვარ, დამწყები ქათმების ბიზნესი მაქვს და ნამდვილი ქათამია. ერთი ოლიგარქი არის როგორც ისეთ ქალაქში, რომელსაც აი მონოპოლია აქვს და მინდა რომ რაღაცა კონკურენციაში შევიდე რა. მახსოვს. ხო და აი სამი ქათამი მყავს და ცოტა რაღაცა ის იქნება რა, ხალხისთვის ფასები შემცირდება ჩემი აზრით. მე ოთხს თუ გადამიხდი, არ შემოვ. სამ ქათამში? ხო. სამ არ არის, ძუ იაფია ძალიან სამი ქათამი. სამი ქათამი როგორ არის? არის რაღაცა შეიძლება. 12 ქულა შეგაქვს და ოთხი არ აიხადე, რვა ქულით შედი? ორს მოგცემ რა. დამამცირებელს არა. ოთხი და უეჭველი არ მომაწვდი. და მე ლიდერი გავხდები იმაში, ხო? ხო, და იმას ოთხი, ფული რამდენი გაქვს შენ? ძალიან ცოტა. 40 არჩენი, ორი, სამი. კაი, სამი. შე, შე. შინია. კორუმპირებული ნაგვები მუშაობენ აქ რა. ბიჭო. რა იყო? იყო კონტრაბანდაზე ხა. ეს და ეს დავდო. ეხლა მე აღარ მოვდებ. აი სტუმარს სახლში მოიყვან და ასე გატყუებს, რა ვიცი. მოიცა, ესე იგი რა ხდება ეხლა? მე მივდივარ ვისთან? შენ ხარ ეხლა ის რა? შერიფი. შერიფი ისევ მეორე მახარასთან გადავიდა. ბარემ ვიტყვით ახლა. არა და გავამზადე. თუ მოგწონთ ეს თამაში მეგობრებო, გვითხარით კომენტარებში კიდევ ითამაშეთ. არ იყიდება ამჯერად. ეს შეიძლება იყიდოთ, ვინმე სპონსორით გამოჩნდება იმ რაც აიძე. ხო და დაგვალაიქეთ, დაგვაკომენტარეთ და მადლობა კიდევ ერთხელ პოდკასტ არიას და არომას გვერდში დგომისთვის. მახა შენ რომ მოგატყო მაგრად ეხლა რა. მიდი ძმა. როინ? მე ფული მაქვს, ესე მდიდრების მუღამი ხო, აი ფული რო გაქვს აი რავი, რასაც გინდა იმას გააკეთებ რა. აი ეს დავდო, ხო? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აქეთ დადე რა, იმიტომ რომ კი ბატონო. გადააღდო. ეს მაინც. პატიმისცემის ამბავში. ეს ორი. მოიცა, ჩემში ჩადე? ხო. კაი, რა მნიშვნელობა? კაი. ავიღო თუ რატო? ხო, შევცვალოთ, რატო ჩავდი? რა შეგაქვს მანამდე? ეხლა სამი ყველი და ორი კონტრაბანდა. აი გულწრფელი კაცი. ან კონტრაბანდიდან თუ ნახავ, შეგიძლია ერთი დაიტოვო შენ და ერთი მე რა. ორივე კონტრაბანდას დავიტოვებ. რო არ იყო კონტრაბანდა, ვერ იტოვებ ვერაფერს და ჯარიმდებით თან. თუ შეამოწმებ. კონტრაბანდა ორი ხო გაქვს? ორი კონტრაბანდა, სამი ყველი. რამდენიანი კონტრაბანდები გაქვს? არ მახსოვს, მინიმუმ შვიდიანი. თან ორი ხულაც დევს ზევიდან. არ შეამოწმო. და იგივე ამოწმებ? ერთი კონტრაბანდა, ორი კონტრაბანდა. კაი, ყველი და სამი ყველი აიღე. სამი ყველი. და გადაიხადე ჯარიმა რვა მახარას. მახარა მგონი აღარ მოგვეწვია ამ თამაში. მე დამრჩა ექვსი. რა გითხრა? ესე იგი შად მახა სად დავდოთ ეს აქ თუ იქ? იქით, იქით. ახ, არ არის კაი ამბავი. მახა. ქათმების პირდაპირ მითხარ, ქათმები გაქვს? ქათმები ვეღარ ავაგროვე. მე რომ მივყიდო შენი და ჩემი ქათმები. კი. რამდენი ქათამი შეგაქვს? ვა, ეგ რა საინტერესოა. ქათმები არ არის, ქათმები ვეღარ შევაგროვე. აბა რა შეგაქვს? აქ არის სამი პური და ერთი კონტრაბანდა. და რა გინდა? სამ ქათამს მოგყიდ და დაგაწინაურებ, გინდა? რას რის სანაცვლოდ? აი მაგეების სანაცვლოდ. აქ რაც დევს მაგის სანაცვლოდ? აა, ყველაფერი მოგცეს რაც არის. ხო. ყველაფერი მოგცე. და ქათამში დაგაწინააღმდეგ. კაი, იმ ერთ კონტრაბანდას დავიტოვებ და პურს მოგცემ და პური გექნება ბევრი ძალიან. ეხა შეგამოწმებ. გაწყობს, ნახე. შეგამოწმებ ეხა. არა, შემომოწმებ, მაგრამ კაი რაღაც გეუბნები. კონტრაბანდაში გამო. დავაი. ქათამს გაძლევ სამ ცალს. იდეალური კომბინაცია ორივესთვის. და მომიცი 20. რა, 20 როდის შემო? ვაფშე სხვა შეტევება იყო, მახარ. რამდენი გიწევს ბონუსს? სამივე პურს გიტოვებ. პურში გაიჭრები წინ, ვინ გყავს კონკურენტი პურში. ხო. იმენა გიჟივით კი წინ გაიჭრები და კონტრაბანდას დავიტოვებ პროსტა რა, რომ ცოტა ის მქონდეს. ეხლა რომ მომატყოს კონტრაბანდა შენი და რო არ იყოს, მაინც შეაქვს? თუ არ შემოწმე შეაქვს. ა რო შემომწმე კონტრაბანდა რო არ იყოს, ჯარიმდება? კონტრაბანდა ანუ შენ ჯარიმდები. სიმართლე ითქვა და შეამოწმე ხო? არა, თუ მითხრა ერთ კონტრაბანდაო და არ იყო კონტრაბანდა შიგნით და შემომოწმე და ლეგალურად შექონდა. დაჯარიმდება. არ შეუძლია რა. შენ თუ შეამოწმე კონტრაბანდა არ მომატყუოს. პური ავიღო მე, რაც იქნება. პურს დაიტოვებ, კონტრაბანდას მე მომცემ. ახლა ორეები შეგაქვს. და სამ პურს მაძლევ. ოღონდ ოღონდ ოთხი პურია. შენი მთავარი განცხადება ეგ არის. თუ არის კონტრაბანდა, ეგ არის ხო. ოთხი პურია. ოთხი პურია. მაგრამ კონტრაბანდა თუ არის? კონტრაბანდა თუ არის, დადე გვერდზე, მერე ავიღებ. ანუ ოთხი პური ამის ის არის. პური ავიღო მე. პურს გიტოვებ. პურის ის ხარ შენ. და ოთხი კარტია სულ. ოთხი კარტია სულ. არ მატყუებ, მოიცა, ერთი კონტრაბანდაც დამიტოვა. ერთი მაქვს სულ კონტრაბანდა. არა, იტყუები მე მაგას გეუბნები რომ იტყუები. შეამოწმე. მაშინ ფულს დამიმატ. ბიჭო, ლიდერს ხდი, არა, ვერა. ანუ არ მაწყობ, შეამოწმე. შემოწმება მაწყობს. მე კაი რაღაც შემოგთავაზებ და სამი პური. ანუ მე შეიძლება სულ კონტრაბანდა იყოს შიგნით. თეორიულად შეიძლება სულ. ეს არის ოთხი პური? ხო. მე მჯერა რომ ოთხი პური არის აჩი. და მართალია და აი ერთ წუთი. აა და უნდა მივცე, ხო? ერთ წუთი. ფულს ხო არ გადამიხდიდი? რამეს, აი რო შეგაქვს ცოტა ფული მომეცი. ფული მინდა მე. და არ შეამოწმე. ფულზე ხომ მითხარი? რა შეამოწმე მეთქი შეჩიმა, არ მაწყობს ფული. რატო? იმიტომ რომ შეგიძლია შეამოწმო. და ოთხი პური იქნება? სამი, ხო, ანუ და კონტრაბანდა არ ანუ ჯარიმდება რა, ბოჭო. ოთხი პური არ არის შენ. ხო, მაგრამ სამი პური არ შეგხვდება. სამი კონტრაბანდას ვერ შეიტანს და 10 ქულას ვერ აიღებს. ოპა. ვაიმე. ახლოს ვიყავი! ყველა კონტრაბანდა იყო. როგორ ახლოს ვიყავი? ფული რომ მიგეცა შენ ხუთი ქულა რომ მიგეცა შენ. მაგიტო არ ვაძლევდი რომ მაგიტო არ დავიწყო მეთქი. ანუ სამი ცალი ღვინო იყო და ოთხი წიწაკა დაჯარიმდი 16 ქულა გადავიხადე. 10-ის გადახდა არ 6 წაგებაში იყო. 16 გადავხადე. 16 აბა მოიგო. 16 მოჯვი არის ეგ. მოიცა ის კონტრაბანდა ხო არ დარჩა იმას. კონტრაბანდა არ ჩიდება. ხო. აა არ გამოვა ეგ შენ. აუ რა პურს გაძლევ. შევიდე ეხლა მე შევდივარ. იყურებდით? მე ვარ შენ. აა ჩემთან. იყურებდით ჩემ წინა ორ ადამიანს როგორ მოიხეც. ცოტა შემეშინდა თქვენი. გადავწყვიტე რომ ბევრს ნუ მელაპარაკები რა გაქვს რამდენი სამართლიანად უბრალოდ მაქვს რა ხუთი ვაშლი და ორ ცალს გადავიხდი რომ არ შეამოწმო. დამომცირებელია ეს ორი მე მგონი. ეს ორი იმიტომ რომ ორჯერ დამომცირე. გავლე ხუთი გადამიხადე რომ არ შევამოწმო. მაშინ არ მინდა ისე შეიტანე. შევიტანო. აი ერთი წუთი შევხნა. როგორ ეს სწრაფი ხარ? ანუ არ გინდათ ეს ორი. ხუთი ვაშლი გაქვს? ხუთი ვაშლი მაქვს და მინდა რომ გავლიდებდით ამ ვაშლებში და ხუთი ვაშლი მეც მაქვს ეგრე ხუთი ვაშლი, მაგრამ შენ იქ გაქვს ხო? დღევანდელი ქათამი მირჩევნია ხვალინდელ კვერცხსა. ანუ ამოწმე? არ არის ხუთი ვაშლი. ხუთი ვაშლი. კაი, სად შეაგრო? მე უნდა გადაგიხადო ამდენი? 10? 10. ხო. ეს იყო ბიზნესი, ცოტა ამოვიღებ ამ მახარასგან. რა ვაშლი რა ამბავი. რა? ხუთი ვაშლი. აა დაჟიარდა არა, 15 არ შეიძლება. აა. ავიღოთ? აა, ოკეი, ეხლა მე ვარ შერიფი. ეხლა შენ ხარ და მე მოვდივარ. რომ იმატე რომ მიშალე შა. მე ფული აღარ მაქვს, ასე რომ უნდა შემომთავაზოთ. 6 ლარი მაქვს გარჩენილი. მერევე. ყველაფერზე ვარ წამსვლილი მოკლედ რა. ხო. არა, შევიტანე ვაშლები, ეხლა დამირეკეს კიდე შემოიტანეო. ხუთი ცალი, ხუთი ვაშლი არ შევდივარ რა. ხო, აი ხო ველოდები რა საზღვარზე რო შემოვალ ეგ რა. არა უნდა შემამოწმო. არა უნდა რა გამაჩერეს ბიჭო. რა უნდა შემ მივდივარ მეთქი ბიჭო, გორელების ვარ. რა უნდა გადაწყვეტო, ვაშლი მიმაქვს მაო. 6 ლარი მაქვს. არ მაინტერესებს. დაგამცირო რა გინდა. ავუწევ რა დაგირეკავ ორ წუთში მანდ დავა. ხუთი ვაშლია. რავი, ამდენი ვაშლი. მომეცი. მეჩქარება მომეცი რა. ბიჭო რაღაც მართლა ხუთი ვაშლია რა. რანაირ მეჩქარება რა, მეჩქარება ხო გითხრა, მაცდენ ძაო. კამერები იღებს ხო მონტაჟში რომ ნახოთ ხო მაცდებს ხო რჩალიშო. ფული არ მაქვს და სესხი ავიღო თუ რა რა გავაკეთე. ვა. მომიბრუნე ეგ ჩანთარ, უნდა მოვიტანო კიდე. 10 ჯარიმდი? მე ერთი რაც გაქვს ეგ არა. ექვსი. ანუ აუ, ერთ დაუმატ. არა, ახლა დაუმატო და იქედან. აა, ერთ ქათამი ეს. არ ქათამი არ მინდა, ვაშლი. არა, შეწყვეტ, შეწყვეტ. ყველი ხო არის? აა ქათამი მომეცი, კაი, აჰა ჯანდაბას ორი ცალი. ორი ცალი, არა. ერთხელ. არა. ანუ ახლა შემინდა ამით მივაჭრო? გაგმოთო და ფული აღარ მაქვს. ავიღო არა. რომის გულები დაუწეროთ კომენტარებში. ეხლა შემომთავაზეთ ფული, თითო მაინც შემომთავაზეთ, რომ რაღაცა თანახმა ვარ ყველაფერს. ყველს დავყიდი ბოლო-ბოლო. აა ცუდად დალაგდა. კაი. ჩემი ეს ბიჭო, შემდეგი გვაქვს 1 2 3 მე მივდივარ? უამრავი. 2 3 4 5 6 7 8 9 ვაშლები მე. მახარას არა არც ერთი. მე მივდივარ? აი კაცი. იცი რა მაინტერესებს? ამ კონტრაბანდაზე რო ვივაჭრო შემიძლია? შეიძლება. რატო არა? გამარჯობა, ცოტა უცნაური წინადადებით ვარ. აბა. გვერდზე ოთახში გავიდეთ. გავედით. ეს არის ორი ქათამი და ორი ყველი. ორი ქათამი და ორი ყველი. ოთხი ქათამია. აა ოთხი ქათამი. ოთხი ქათამი? ორი ყველი. ოთხი ქათამია. რაღაცა გადამიხადე. აა უკეთეს გეტყვი. აბა. ორი ყველი და გრჩება შენ. არ მინდა ყველი მაქვს. ხო და ფული მინდა ძმო, ფული. ყველის ეს გახდა მონოპოლის. არა, მონოპოლი ყველში ისედაც. ვინ გახდა ყველში არ შესულა? ფული მაქვს ძმაო, ფული აღარ მაქვს და ერთი. ხო და ყველს შემოვიტან შემდეგზე. ერთი სამი ლარი რო გადმომიგდეს. ორი წამი მიცადე ეხლა. სამს თუ გადამიხდე არ შემომწევ და გაიარე. ორ შეკავს ხო იცი რა დონემდე დაეცა ბიჭო ხო. სამი მომეციო და არ შეგიმოწმებ. ეგ ჩემი რა გინდა ფული? ისიც რომ ევაჭრება. მივაჭრებ. ისეთ ივაჭრებ. ოღონდ რენდომად ავიღებ, არ ვიცი რამდენი ქული სამი დაგჭირდება ჯარიმებში სულ. არა. ხუთ შეკელს. სამი დადე და ერთ ქათამს მოგცე. აა, იმ ქათამს მოგცე? ხო, ერთი მაქვს მაინც რა მოგცე. და ამას შემოტანი. აა, ქათამში ასწორებ იმას მე. ეწევი, მამა. სამი ხო? ხო. დავაი. წაიხე ძმაო ქათამი. ნუ, მშვენიერი. და გახსენი? წაიხე. არ ამოწმებს ხო? არა. ყველაფერი შენია. ყველაფერი კი, მაგრამ რა იყო? ეს სამი ქულა სამი შეკელი მივეცი, მე ხო. ეგ არის. რა რა გასგორე რა დონემდე დაეცა მე. მაგიტო ყველაფერზე საზღვარი გააღვია. ყველაფერზე ჩემთან მარტივად საქმე მე მახარას აქ 10 ვაშლი მე მაქვს ხაჭაპურის ფული მაინც მე მაქვს 9 ვაშლი. ეს თამაში სად იყიდება? ამაზონზე იმას გავაჭარს გაუსწორ და. მაგარი. კაი, რა ხდება ეხლა? მაგ სპონსორი გვინდა რა ვიღაც. ესე აბა, აბა ხო მიდი. აა ეხლა ვინ არის? მოკლედ მე მახარას აქ 10 ვაშლი მონოპოლია ძალიან ბევრ რაღაცაში და მინდა რომ გავასწრო ორი ვაშლი მაქვს და ვასწრებ უბრალოდ შევდივარ ჩემი შვი გამატარე კარგად იყავი კარგად. შემოწმ. აი ეგეთი ორიანი არ შემუშავ. ორი ვაშლია? ორი ვაშლი პოსტა. ხუთი დამიმატე და არ შევამოწმ. ორ ცალს გაძლევ რომ შეუმოწმ. მოიტა. და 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 რა რა აი ეხლა უკვე მე მაშინ აღარ მივცემ თუ არ შეუმოწმ. მე შემდა უთხრა და შენ არა ხო შენ თან არ შეთანხმდები. ხო. აბა რას აპირებ? ნახე. მე მოგცემ ბევრად მეც აიღებ. ოთხს მოგცემ. ოთხს? ჯარიმით ბევრად მეც აიღებ. ან 12 ან აი კაი. რა? 12. 12 ჯამში არ იქნება გასაგებია. აბა ახლა ორი არ მიგრის, ორი ლარი, ოთხი ლარი. ხო. კი პირველი მე ვიყავ ეგ ახლა. ხუთს რომ მეც აიღებ. ნახე. ჯერ ერთი ეს იგებს და ფთხილად ვიყოთ. რა მნიშვნელობა? მე ჩემთვის აზრი არ აქვს ვინ იგებს. რა ვლაპარაკი გავუშვა ის იგებს და ევებრძოლოთ ყველა. ვაშლზე მივალ და ცოტას მომცემს ვარს მე. კაი, გაიგებია. შეამოწმე თქვენ. კაი, შევამოწმებ ეს ორი ავიღოთ. მე მგონი მართლა უდევს. ან ორი კონტრაბანდა. არა. არბალეტი და ვაშლი შექმნა. მე ვაშლი. და ჯარიმა და იმაზე ჯარიმა. ოთხი მაგას ხო? ოთხი მომეცი. ოთხს მოგცემ აქ, ხუთი არ მომეცა. კაი. ავიღებდი იმეთებში. ცხრასავე არბალეტი ძვირიანია ბიჭო, მაგას შეიძლება. ვა! ავიმატოთ ხო? არ შეხარ ახალი მოვიხოდოთ მეგობრებო. მე არ გამომიცვია, შემიძლია რომ გამოვცვალო? შეგიძლია გამოცვალო. მე მგონი არ გამომიცვლია. ერთი ან თუ არ. აა ჯერ დაიმატე მერე გამოცვალო. დავიმატეთ ეხლა არ ეხლა გამოცვალო, ეხლა გამოცვალო და ეხლა არა, ეხლა უნდა გამოცვალო. ხო, არა, ეხლა. მოიტყვე? აუ მონტაჟში გამოჩნდება კი. მოდი თამაშის დროს ჩალიჩობდა რაღაცა. აუ, კაროჩე. მე მგონი აუ ისედაც იგებდა, ბიჭო, აი როგორც მაგას რომ ამბობს მანდ უკვე ვსა მე მგონი არ არ ვიცი არ მახსოვს. არა, თუ გინდა ისევ ავიღებ ამას მართლა. აუ, მე დიდი წაიღე. არა, როგორც არის, მე არ მახსოვს თქო, მაგრამ ხა ვაჭრობა და ტყუილი რო არის, მაგიტომ. აუ აჩი. გისმენ. ყველი ბიზნესი ისა აქვს იმას ხო? ყველი ჩემია. ხო. ყველში ვერ შეგან. ხუთი ყველია ძმაო. ხუთი ყველი. კი. აჰა. აქედან მე რამდენი მრჩება კონტრაბანდა? თუ კონტრაბანდა გუნდია რა შენით? აა. რა კონტრაბანდაც არის ყველა შენი იყოს. კაი. და შემოთავაზება? ეგ არის. ეგ არის შემოთავაზება? და თუ არ შემოწმებ რა კონტრაბანდაც არის ყველა შენი იყოს. ხუთი ყველი. არა, შეშა. არა, მეც არ მჯერა რომ ხუთი ყველია. ხო და კონტრაბანდა ხო არის? შენი იყოს. გაუხსენ და უფრო მეტი იქნება. არაფერს არ მთავაზობ. არა, რავი, ძალიან კაი დილია მგონი ანუ. თუ ბევრია, ბევრი ყველა შენი იყოს მეთქი. მე მგონია რომ არ ვიცი, მაგრამ რანაირად შეაგროვებდი ხუთ ყველს კი. წეღან ექვსი ვარსკვლავი მქონდა დიდი ამბავი. ეგ იყო კარგი. არა რეალურია რა. მე სამი ვერ შევაგროვე. თუ შემოწმებ ნაკლებს იგებ ბევრად. ან მაგალითად თუ არის არბალეტი ორი. თუ შეამოწმებ 8-ს იღებ. თუ არ შემოწმებ 18 ქულას იღებ. ხუთივე არბალეტი ხუთი მომე და წაიღე. რა ფულს აკეთე? კაი. დავაი. აუ ტიპი. მომე კონტრაბანდა. კონტრაბანდო მარტო ეს არის, სხვა რაღაცებიც შევიტანე, ოღონდ კონტრაბანდო არ არის. აუ, ნახე, არვიან იმამდე. ესე იგი კონტრაბანდები არ არის, ისე შევიტანე ჩემი ვაშლი. ხო. ქათამი. ანუ ხო, რა კონტრაბანდა არის, სხვა რაღაცები. კაცი. ეგ მოგეცა ის ქათამის ბიზნესი. ხუთი ქათამი შემაქვს. ხუთი ქათამი. კი. იმდენი არ შე. მე მაქვს ქათმის ბიზნესი. რა ნახვი რა? ქათმის ბიზნესი მაქვს, არ შეგატანე. რა შეიძლება შეიტანს თუ ხუთი ქათამი. მე ხუთი ქათამი არ მეთქი ოთხ შეჩება. არა, არ შეიძლება, ანუ ისე. ხუთი კონტრაბანდა. კაი, შემოთავაზება რა არის? კაი, ხუთი ქათამი შემაქვს. რამდენი გინდა? ეგეც ძალიან დამამცირებელს არ გადმოგიგდებ. რამდენი გინდა? მე მგონი რომ თამაშს წააგებს, ახლა ხუთი ის არის კონტრაბანდა. არა, ვიცი ხო, ქათამი გამორიცხული არის, რომ ხუთი ქათამი იყოს. შანსი არ არის. თამაში რამდენი ქათამი არის? რამდენი? ანუ რამდენი? ავი, აჰა. დამამცირებელი ერთი. ეს არა, საპატივცემულო ერთი. ისეთ მდგომარეობაში ხარ, რომ ეს წესით უნდა პროჭით უნდა ამ ტურზე კაკავს, მაგრამ მამი. ხუთი ქათამი თუ ვამოწმე. წავა, აზრი არა. შემოწმე. მე არ მჭირა. აზრი არ აქვს. დაიწყო. ოპა, გადავრჩი. ორი. მოიტყუა ბიჭო კიდე. სამი ქათამია. ხო, და ვიხდი ორი იმისას, ხო? პურისას. აა, ორი? არა, ყველაფრის იხდი. ხა, ქათამი ქათამი სწორი, ქათამი წაიღე. სწორია. აა, და ამ ეს ტყუილი ამიტომ ვერ შეგაჭ. ეს დარჩა? ხო. კი. რატომ დარჩა ხო ჩემო? ქათამი სწორად შენ, ანუ მე ვერ შემოარჩევ სიმართლე, რაც კონტრაბანდა იშამარ ოთხს ხუთი არის. გადამისცა. ოთხს ხუთი არჩის, ხო? აი, ერთიანი მომეცი არჩი? არა გაქვს? აი, მერე, ჰა, მერე მოგცემ. არა, მაშინ სამს მოგცემ და ეს მერე მოგცემ. დიდების სხვანაირად ვართ. ხუთიანს დავშლი აქ 1 2 2 3 4 5. არა, არ იტყუე რატომ? მოვედი მე. არა, მაგებში არა, კარტებში რტყუე. ხო, გისმენ. ფული არ. ხო, წესი, ვერ შევიტანე მაგ. ფული არ. როგორ იწყებს და ფული არ მაქვს. ფული არ მაქვს და სამი ყველი ისიც ნისიაზე მაქვს აღებული. სამი ყველი. სამი ყველი ნისიაზე მაქვს აღებული ისიც. ერთი და ვერაფერს ვერაფერს ვერ გადაგიხდი. ერთი შემიძლია, ჰა, მეტი არ ყავს, ყველში მეტი არ მიღებს. მე უკეთეს გეტყვი. მე გადაგიხდი. რამდენს? რა ხდება? სამს გადაგიხდი. ხო. იქ რაც გაქვს. ხო. შენი იყოს, კონტრაბანდა თუ არის ჩემთან მოგაქვს. კაი. გაწყობს? და ამას მაძლევ ერთს კონტრაბანდას. რა, ეგ ზედმეტია უკვე. არა, რა. ხო, პირველი რა არა, იმიტომ რომ მე მჯერა. გადამიხადე, აქ რა კონტრაბანდაც არის შენი იყოს. მე მჯერა რომ იქ კონტრაბანდა არ გაქვს, მაგრამ თვინიცობა თუ რო იყოს, მაგითი ვიზღვე, მაგრამ ეს მინდა ამ სამის სანაცვლოდ რა. და შეიტან არა, მგონი ერთი, 2 3 4 5 6 7 8 9 ეგ ოთხი იყოს და ამას მე გადავწყვეტ რომელი მოგცემ. 10? ეს შევიდა ეს ოთხი იყოს, მაგრამ არ მაქვს ოთხი, სამი. შეგარ არა, არა, მაგრამ პური შენია, ორი მაშინ კაი, ეს სამი იყოს. ხო. რა შვები თქვენ? ამას ვიღებ და იქ კონტრაბანდა თუ არა ჩემია ოღონდ. კი ბატონო. ხო, ამას ვიღებ. მოიცა, ამას მე ვარჩევ და ეს იყოს. შეთანხმდი მაგაზე? არ შევთანხმებულვართ, კი, შევთანხმდით, მაგრამ მეტი მაინც არ. წერას მაგ არ შეთანხმებულ ხარ, მაგრამ მოიგე. ორი ყველი, ორი ჩემია ყველა. ჩემია ხო. კონტრაბანდები არ არის. სხვა გადამოწმე. არ შეგიმოწმებია. შენ შეატარე ხო? კონტრაბანდა თუ არის ჩემია. შემატარე. შეატარე. შეატარე, შენია. ხო, შეთანხმება თუ იყო. ხო, რა იყო არ ვიცი. შეთანხმება იყო რომ კონტრაბანდა თუ იქნა მე მაძლევდი მეთქი. აუ, შეთანხმება ხო იყო? არა, თუ შეამოწმები, თუ შეამოწმები მასე იყო. თუ შეამოწმები არა, მაგიტო გატარებდი. კარგავდი კონტრაბანდას ისედაც. მაგიტო ისედაც კარგავდი, მაგიტო შეგატარე რა. თუ კონტრაბანდა არის მეთქი. მაგაზე ხო დათანხმდებოდა ახლა. სულ კონტრაბანდა იყო, ამიტომ თავი დავხეთე. მაგიტო მეგონა რომ არ იქნებოდა ვაფშე, ან ერთი იქნებოდა. მაშინ გადაათამაშე რა, ანუ ხო არა. კაი, თუ ჩავთვალ შეამოწმე, მოდი შეამოწმე, კიდევ და გადავიხდი ამის, აჰა. რა გადაიხდი? რას გადაიხდი? თავიდან შემომაქვს ეხლა ვითომ. ხო. და შეამოწმე შენ. თუ შეამოწმე ის რატომ მიეცი მაშინ? ხო და ის დამიბრუნე და მე ჯალიმას გადაგიხდი რა. კაი. მოგაწვავ შენ. აიღე, ამოწმებ შენ. რაცა გახორეტილი კაცი ისე ასე. 4 4 4 კამერაზე არ შემოატირებ. 12? 1 2 3 ეს აქ მოდის ხო? 5 6 7 8 საფაჟოზე. 10 ზუსტად 12. აუ,უბედურებაში ბოლო რაუნდია ხა? ბოლო რაუნდია და მე ფული აღარ მაქვს. ეხლა არის გადამწყვეტი რაუნდი. მე ვარ შერიფი რომელიც ყველს ეძებს რა. რაღაცა. ყველი მე მაქვს ბლომად. ხო და შეგატანინებ ყველაფერს, მოვალ ყველი. ყველაფერს? ორი მიდევს ოთხი პური შემაქვს ძალიან ჩესნად რა. არაფერს არ გაძლევ. მართლა, შეამოწმე. ეხლა თუ ოთხი პური არ შევა, პულში ისედაც მონოპოლია აქვს, ანუ მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ ოთხი პური 12 ქულა აქვს. მაგრამ კონტრაბანდები ვაფშე არ აქვს რა, კონტრაბანდა რა შეიტანოს, მანდაც მოემატება ქულები, ძალიან ფართო. ასე რა შეატანე. არა, პირიქით, ანუ არ შეატანე, შემოწმე. ახა. რა. არაფერს არ მიხდი? ოთხი პურია. მონოპოლია მინდა რომ პურზე ავიღო. ბოლო რაუნდია. მონოპოლია გაქვს პურზე ისედაც. არა მაქვს. რა, მე არა. ოთხი პური მაქვს, ხუთი რომ შეიტანოს ვიღაცამ უცებ აი რა ხუთი პური სად ნახე? 20 დოლარს. რა, სულ ხუთებია შევიტანე ძმაო სოფელში. თავს ვიზღვევ მოკლედ. ნუ პურშიც მინდა ავიღო მონოპოლია, იმიტომ რომ 20 დამერიცხოს. რას ფიქრობ? უნდა შემოწმე. ყველა პანჩი. იმას ფეხებზე აკიდია? არა, შენ გადაიხდი. აჰა. ჩემ წილს შენ ბოლო რო შემოწმ. დავაი. სიმბოლურს. დავაი. ახლა ოთხი პური იყოს. არ მოუტყუები, არც ერთი პური, ორი პური, სამი პური. აჰა, გადავრჩი. მოიტყუა. გადამიხადე ორი ქათმებს. ქათამს ვაპარებდი. ოთხი პური და ერთი ქათამი. აგ ეგ მომეცი. და ეს შეიტანე რა. და მორჩე თამაში ხო? არა, შენ არა, არანაირად მორჩე. შენ მოდი. აა მე რაღაც შემოგთამაზო. რა, კაი. ორი ვაშლი შემაქვს. ესენი მოამტვრე, გვერდი. ფული არ მაქვს. ორი ვაშლი გაქვს? ნო, მეც ვერაფერს ვერ შემოგთამაზო. ორი ვაშლის ხე. რა თუნდა ვაშლი ბიჭო. წააღა ვაშლი და ყველი რა. შეატარე ცოტა. რა ვაშლი და ყველი? ვაშლი შემაქვს ორი ცალი. ყველი მაქვს ეხლა რა. აშიკო, ვაშლი გაქვს? ერთი ყველი მომე და შენ. მოიცა, შენ ვაშლი გაქვს? ვაშლი ახლა შემაქვს. აა, მოიცა მე ვიყიდი მაგ ვაშლს. არა, შენ ნახა რა მოლაპარაკებებში. არა, არა. ერთ ყველს მომცე, მაშინ მომცე. არ მოგცე. კაი, მაშინ ვერ მოგცე ვერაფერს. რა რატო ორი რატო ჩამოვიდა? აქ თამაში დაგებული გავს. ორი ჩამოხარ. დაგებული მაქვს რა აზრი აქვს? რატო არ შემოხვიდ ხუთს? ანუ. კაი, ბოლო პატიოსთად მინდა გავიარო. ჯერა. სწორია ხო? აი, ორი ვაშლი. შენ ვაშლი რომ მომყიდო შეგიძლია? შემიძლია ვაშლი მიმყიდო? კი. რა? ვაშლი მიმყიდო შემიძლია? არა, არა. რატო არ შეუძლია? შენ ერთთან მოლაპარაკებები მარტო. შენ რა გინდა? აა, შენ თქვენ ერთმანეთში, მე ჩემთან შეგიძლიათ მოლაპარაკება. შენ რა გინდა? ან ვისთანაც ვარ ეხლა, მე და აჩი ხო ვართ ეხლა? რას ეძებ შენ? წეღან არ ვიყავი. წეღან თუ შეიძლება. ხო, რას ეძებ შენ? აა მე ყველი მინდა. ყველი გინდა? გადავასწრებ? აღება შემიძლია? არა. ორი ყველით გადავასწრებ, არა ერთით დავეწევი. კაი. ყველის ბიზნესი ჩემია, ანუ აზრი არა. კაი, მოდი ესეთი შემოთავაზება მაქვს მე შენთან რა. ოთხი? ოთხი კარტი არის. ხო. ოთხივე არის ქათამი. მაგრამ ვინიცობაა და აქ ქათამი არ იყოს. თუ სიტყვაზე ყველი თუ აღმოაჩინე, ორი თუ აღმოაჩინე ყველი. ეგ შენი იქნება და გადაასწრებ. აა შეიძლება ხო ორი ყველი იყოს. მაგრამ ვის უნდა გადაასწროს? ყველს მაგრამ ქათამი უნდა მომცეთ რა. ქათამი უნდა მომცე რა. მაგრამ ყველის მონოპოლიას იღებ რა. და მახარას ვძირავთ რა. მახარას მეც ხო რა. მეც გადავასწრებ და შენც გადაასწრებ. რანაირად გადაასწრებ? გატყუებს. უეჭველი. ყველი ორი რო იყოს, მაგრამ რო არ იყოს ეგ. არა, აუცილებლად არის. მართლა გეუბნები. არა, უფრო კაი. ქათამი მინდა მე და მაგიტო რა. მაგას შეგატანებ. ეს ორი ყველი მომეცე. აი. არა, ისედაც არის. თუ არა, კაი, მოდი. თუ არ არის აქ ორი ყველი, მაშინ იმ ყველს ეგრე არ შეგიძლია. რატო არ შემიძლია? არ მნიშვნელობა, თუ ყველი ხო დაიდებ მაინც. აა ეს ყველი მაინც მეკარგება, აზრი არა აქვს? და ამას მომცე, ამას დაიდებ იქ. არა, ეგ ქულა თუ შეგატანინე. აა, და იმას არა, ხო, დავაი, всё, დავიზღვიეთ თავი. დავაი. დავაი, ეგ არის. ანუ ეს ვიტოვებ, ხო? აუ, ამას ვიღებ. მაგას აიღებ. ქათამს გაძლევ. ამ ორ ყველს ვიდებ. ორი ქათამია ხო, აბა? ეს კონტრაბანდა. ეს ქათამი მახარას გადავასწარი. დავაი. მორჩა თამაში. მორჩა თამაში. სად დავქალაჩე? ეხლა ვითვლით, რამდენი გვაქვს ფული? ყველა. აა მე მარტო ქეში? ხო, ქეში. ქეში არ მაქვს. 47, 50 ძალიან გავუფლანგე რა. 12, 20, 100. 93. ეხლა დაითვალო ესენი კიდე. რამდენი კალკულატორი ხო? 1 2 3 4 5 6 7 8, 8 ჯერ 4 არის 32, ხო? 33. ანუ აჩის აქვს ეგ 151 კონტრაბანდი ყველაფრით, მე მაქვს 129. ხო. 129? ხო. შენ გაქვს 191. 191. 38. 21. როის 38. ოღონდ ეხლა ვითვლით მონოპოლიას. ვაშლის მონოპოლია. პირველზე ვარ მე, მეორე შენ, ხო? შენ დაიმატე 10, მე მივიმატებ 20. აა, პირველი მეორეც არის? კი. ეგ არ ვიცოდი. 20. პლუს 10, ხო ამას? ხო, მე 20 და ყველის მონოპოლიაში პირველი მე მეორე როინი. მე ვიმატებ 15-ს. მე 33-ს. 211. 164 ვარ მე. 211. აა, მე 151, ანუ გადამასწრებ. ხო, ძალიან გაგვასწრე. მაგრამ ის პროგნოზირებადი იყო ეხლა მახარა რომ მოიგე. მახარა. არაფერი ვერ იყავი ვიცოდი მაგრამ ამ თამაშის რეკორდი. თან რა აფერი არც ერთი კონტრაბანდა არ შეუტანია მოდი ამას დამახსოვრეთ 211-ს და ვინმე თუ 211-ს გადაახდება, შეგახვევთ. მახა თან არც ერთი კონტრაბანდა არ გაქვს. ხო და აფერისტია და შეხედე, ანუ კონტრაბანდებით შემოყვანა. ვაშლი ქათამი დეც ყველაფერი შეგვაქვს. მონტაჟში მიხვდებით აქ რა მოხდა. ეხლა აზრზე ვერ მოვდივართ ვერ. მონტაჟში გამოჩნდება თუ დააკვირდებით ოღონდ რა. მახა 20 გადამიხადე. როგორ გახედავ? და მონტაჟში რაღაც არ ვაჩვენებთ, რა მოვჩვენებთ. ნებისმიერ რამე აჩვენე მონტაჟში. აცი აზრი აღარ აქვს. გილოცავთ. მადლობა გორგასალისთვის. აა, გორგასალი მოიგო მახა. იგო ვაშე. გორგასალი მოიგო დამსახურებულად და მადლობა BG Era Games და აქვე მინდა რომ აჩის ვაჩუქო მეორე თამაში BG Era Games-ის მეგალომანია ჩვენგან. მადლობა. არ დავტოვეთ რა, ხო, პატივცემულოდ. მეგალომანია. კი, მოგეწონება ძალიან. ისე კაი იქნება მარტო მოგებულს რომ მიქონდეს ყველაფერი. ჩვენ მსგავსი რაღაც. ასწორებს. ანუ მართლა და ძალიან გავერთ ფუ ანუ ვითხარი თამაში როგორ მოგეწონა? ბიჭო, ძალიან გავერთი რა, ამას ვიყიდი ლინკი ჩამიგდე. ოკეი. აჩი ჩაუგდე. წინას არა? წინას კაია. წინა რა იყო? ის ქართული იყო. ქართულს გამოვცემ და მერე გაჩუქო. ის არ მინდა. ეგ ხო გაჩუქო. ეს არა, ეგ უნდა ვიჩუქო და ამას ფიზიკურად არა, ეს ძალიან კაია. ეს ამას ენა არ ჭირდება, ამიტომ აზე ხო ეს ბიჭო, ძალიან ფან არის და აი მუდთან რო იწუწებთ აზები და ძალიან კაი. ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან არ ვაპირებდი მოსვლას და შეცდომას დავუშვებდი, რო არ მოსულიყავ, იმიტომ რომ ძალიან გავერთე. არა, პირველ თალზე რო ვთქვი, ეგრე წამოვიდა. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და მიეცით საშუალება ადამიანებს, რომ დახურონ არხი. რომ მერე გავიშალოთ და ორი არხი გავაკეთოთ. იმიტომ რომ რა ქვია თქვენ არხს? Mastermind. Mastermind. შენ იქნებ მასტერი, შენ მაინდი და აი ეს დაიშლებთ, იმიტომ ტეტრისზე ტ და ტრისი და რაღაცა ცალ-ცალკე იყო ასევე ჰ და მაკი. და ასე. საეჭვო და კაცი და არის. საეჭვო და კაცი. კაცი, საეჭვო. შენ თქვით ხარ იაფას. ძალიან მომეწონა. პირველი თამაში ვიცოდი ის რაც კარგი რო იყო, იმიტომ რომ ყველაფერი წინასწარ არა, არა, აბსოლუტურად სოფლიოს ყველაფერი. უთხარი იმაზე რომ რთული იყო მეთქი, რა ქვია იმ თამაშს, God Towers, რაღაც Towers. არა, ეს ძალიან გასართობია. ხო, არა, ნახე, რის თქმა მინდა, იცი? პირველზე ვიცოდი მიგვაქვს თუ ტოვებთ? არ ვიცი. პირველზე ვიცოდი ის რაც რომ კარგი იყო და მეორეზე შედარებით ნაკლები მოლოდინი მქონდა რომ მეთქი ის ტოპ ძალიან კაი თამაში და მეორეც რაღაცა იქნება. მეორემ შემიძლია ვთქვა რომ უკეთესი იყო. ან სწორად შევარჩიე თამაში, კი, ეს ძალიან კაი იყო რა. ძალიან ჩამთრევი და ის არის რა. ვითომ ხო არის რაღაც ტინკლი პინკლი. წესით მაყურებლისთვისაც რო თამაშობ ძალიან ასწორებს რა. ერთ რამეს დავძე რომ თამაში არის მოტყუების. კი. ზოგადად. ყველაფერი თამაში არსებობს. მოტყუები თამაში მთელ თამაშმა ეგრე გავიზარდე. აბსოლუტურად ყველა თამაში არის მოტყუების. უნდა მოატყუო. თქვენ მოტყუნდით და კაცია რა. აბსოლუტურად ყველა მოტყუნდით წაგეთ. მოტყუნდით იმაში, რო არ მენეთ. მადლობა პოდკასტ არეას, სადაც წერთ ამ ყველაფერს და მადლობა არომას, რომელიც საჩუქრები გადაცემას ჩვენს სტუმრებს და მადლობა. არომას ვებსაიტ, რომელიც აღწერაში იქნება, შეგიძლიათ შეხვიდეთ და მასტერმაინდის პრომო კოდით 25%-იანი ფასდაკლებით შეიძინოთ თქვენი სასურველი სურნელები თქვენი მანქანისთვის. მადლობა მეგობრებო. ვა, რა წაღო, ძალიან კაი. ვა.